Isunt că îți scoare Dyson, că dacă mi-am amnat cel șe, că nici slogani este cineva că am din ele că nu proiecte slogani este sări, sunt multe sunt davi sau vreți să ați scoare complex. Ani se vila rezidența da, să am șenit la companie Domus Constructions, șorist, hanem șon lobis memorandumi gaporm da. Memorandumi este hanem să am șenit la natul Domus Constructions, i gana horțele, psi inovațiuri proiecte, că ani se rezort rezidenții, bravo funcțiuri urbanie, romelit să ați scoare bol zona stanește, să gan manatle blu sportul, să recreație da, ca să artob infrastructura smoițaus. Este proiecte cu atunci developerul sectorii scălăzăm scuili proiecte, a vine aici misi geamuri, gire buleba, ora si milioni dolari. Așa de tale bișe guțile siujet, i-am gavit că ce-am dacă eu costum rătăneri, tăt ca nu acțot sau bărsam. Საცხოვრებელ კომპლექს კრწანისი ვილა რეზიდენსსა და სამშენებლო კომპანია დომუს კონსტრაქშენს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომლის თანახმადაც კრწანისი რეზორტ რეზიდენსის მეოთხე ფაზის სამშენებლო ნაწილს დომუს კონსტრაქშენი განახორციელებს. დაისახა საკმაოდ სერიოზული გეგმები, რომ ყოფილიყო განსაკუთრებული და უნიკალური პროექტი და გამორჩეული, რაც თქვა დღევანდელ developerul bazarze, იქნებოდა განსაკუთრებული და საკმაოდ ბევრი მიმართულებით წარმოსადგენი. DBC Bank-მა დიდი როლი ითამაშა ამ პროექტის ესე ვთქვათ წარმატებით დასრულებაში და მივიღეთ ის, რომ დღეს სამი მხარე, Domus Construction-ი, DBC Bank-ი და Kzanisi Resort Residency ადგენს ამ ხელშეკრულებას, ასრულებს უფრო კონკრეტულად ხელს აწერს და ვიწყებთ უკვე ამ პროექტის განვითარებას. Kzanisi Resort Residency ქვეყნის დეველოპერული სექტორის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პროექტია, რადგან მისი ჯამურიღირებულება 200 მილიონი დოლარია. Amestanave compania Magali Socialuri Pasuhis Geblobis Matarebelia, vinaidam Sheneblobas și Adgilobrubi Mosakleoba da Sakmdeva. Am proiect Iskan Sahorcileblot, Didi Uradreba Haritsk Sada Kamut Stileba Setmoba. Proiect Sam Sheneblo compania Domus Construction Igana Horcileps. Ceni compania Meotrepazis Tanisi Villa Residence Resortis Sheneblobis Ramajobulia. Arsebuli proiecte, misi maștabit, da multifuncționaluri, განვითარებით, დაბალი განაშენიანების განვითარებით, კიდევ ერთი კარგი უბანი იქნება ქალაქისთვის. Მინდა რომ ეს კორპორაცია იყოს გრძელვადიანი და ჩვენი ურთიერთობა ამით იწყება. Da, imediat max ro, mama oșit, vitanom șomlet, compania Kzanisi Villa Residence Resort. Ubnis 70% recreațiuli zonis განშედგება, რომელიც გაერთიანებს საცურაო აუზებს, ფიტნეს დარბაზებს, საჯინიბოებს, ჩოგბურთის, ფეხბურთის, კალათბურთის და გოლფის მოედნებს. Teritoriaze გაშენდება სკოლა და საბავშვო ბაღი. Ასევე კომერციული დანიშნულების კომპლექსი, სადაც მოსახლეობას საშუალება ექნება ისარგებლოს ჰიპერმარკეტით. Შიდა ტერიტორიაზე გადაადგილება მხოლოდ გოლფის მანქანებით, საფეხმავლო და ველობილიკებით იქნება შესაძლებელი. Პროექტის მხარდამჭერია TBC Bank. Ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რომ მონაწილეობას ვიღებთ ამ პროექტში, რომელიც ორიენტირებულია სუფთა გარემოზე და კლიენტის საბოლოო კმაყოფილებაზე. Proiectul თბილისის მერიისგან უკვე მიიღო მშენებლობის ნებართვა. Სამუშაოები დაწყებულია და ტერიტორიაზე უკვე დასრულდა 1 ჰექტარი ფართობის სკვერის მოწყობა. Კომპანიებს შორის ხელშეკრულების გაფორმების აღსანიშნავად კი სიმბოლური საჩოგბურთო მატჩი ჩატარდა. Გაგინაცდება რომ შეხედავ ამ კადრებს რაღაცა სხვა დროსა და სივრცეში მოგზაურობა გიწევს და ბედნიერება როცა ესეთი რაღაც ხარისხით შენდება და ამ ხარისხზე და ამ პროექტზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებთან ერთად ბატონ ნოშკო ნამურაძე შემოგვერთა Kzanisi Resort Residence-ის დამფუძნებელი და მართველი და ბატონ გიორგი გიორგაძე დომუსი კონტრაქშენის მარკეტინგისა და გაყიდვების ხელმძღვანელი სწორად ვთქვი მე მგონი გამარჯობა მოგესალმებით და დამფუძნებელი კი ბატონო პირველში მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუმრ და ბატონო თქვენ კითხავთ პირველ შეკითხვას რა აი გუშინ მოეწერა ხელი და უკვე ეს რაღაცა გრანდიოზული პროცესი იწყება ხო აი როგორ გადაწყდა ურთიერთობა და როგორ დაიწყეთ მაგალითად დომუსთან რამ განსაზღვრა სწორედ დომუსი ყოფილიყო ის კომპანია რომელიც პირველ რიგში მოგესალმებით უმეტესი მადლობა მოწვევისთვის
საკმაოდ დიდი გზა გამვლეთ ამ პერიოდში. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი პროექტი რამოდენიმე წელია უკვე ვითარდება. პროექტი სათავე იწყება 2010 წლიდან. ჩვენი პროექტი დაახლოებით მოიცავდა 20 ჰექტარს. აქედან 20 ჰექტრიდან ჩვენ 8 ჰექტარი უკვე განვავითარეთ წარმატებით, დავასრულეთ და იქ მოსახლეობა უკვე ცხოვრობს და საკმაოდ კმაყოფილია ამ ინფრასტრუქტურაში და ესეთ უნიკალურ გარემოში ცხოვრებით. შემდგომი ეტაპი განვითარების მოგვეცა. ჩვენს გვერდით აღმოჩნდა, ესე ვთქვათ, 12 ჰექტარი მიწისნაკვეთი, რომელიც დავისახეთ ჩვენ პარტნიორ ბანკთან ერთად, TBC ბანკთან ერთად, რომ შეგვესყიდა. ვინაიდან პროექტმა გარკვეულწილად საკმაოდ დიდი წარმატება ჰპოვა და სიახლე იყო ჩვენ ბაზარზე და საკმაოდ მოთხოვნადი პროდუქტი აღმოჩნდა, გადავწყვიტეთ, ვთქვათ, შემდგომი ნაბიჯები გადაგვედგა. გადავდგით წლინახევრის წინ დაახლოებით მნიშვნელოვანი ნაბიჯი, 12 ჰექტარი მიწისნაკვეთი შევიძინეთ დამატებით TBC ბანკის თანადაფინანსებით. წინასწარ უკვე განსაზღვრული ქონდა ეს კონცეფცია, თუ რა შეიძლებოდა გაგვეხორციელებინა, იმიტომ რომ ოდესაც უკვე ესეთი მასშტაბური, ვთქვათ, პროექტი შეიძლება ურბანულად სწორედ დააგეგმარო დიდ მიწისნაკვეთზე, უკვე მეტი შესაძლებლობა შეგიძლია, ვთქვათ, გამოიყენო, იფიქრო საკმაოდ ბევრი და შედეგიც სახეზეა. შევისყიდეთ მიწისნაკვეთი, ქალაქ თბილისის მერიამ მოგცა საკმაოდ მობილურად იმუშავა და მოგცა ნებართვები და ძალიან ხელი შეგვიწყო განვითარების თვალსაზრისით. ოპერატიულად მოხდა საკმაოდ ამ პროექტის დამტკიცებაც, სანებართვო ნებართვების გაცემაც და შესაბამისად მივიღეთ აი ესეთი უნიკალური პროექტი. დადგა შემდგომ საკითხი იმაზე, რომ აუცილებელი იყო, როგორც ასევე ვიცავდით ხარისხს და ხარისხიანად ვაშენებდით, უნდა გაგვეგრძელებინა შესაბამისად კიდევ მეტი უფრო ნოვაციების შემოტანა, აქცენტირება გაგვეკეთებინა, ვთქვათ, ხარისხის მიმართულებით და აქედან გამომდინარე ჩვენ გავემიჯნეთ უკვე სამშენებლო მიმართულებას. იმიტომ რომ ვინაიდან ჩემი გადაწყვეტილება იყო, რომ ძირითადი ჩემი რესურსი და ენერგია მოხმარებოდა კონკრეტულად მენეჯმენტს, მთელი ჩემი კომპანიის, აგრეთვე განვითარებას, რომ განვითარება მნიშვნელოვანია და სამშენებლო მიმართულებით უნდა ყოფილიყო აუცილებლად ხარისხიანი კომპანია შერჩეული. Ну, ратქმა უნდა მინდა რომ აღნიშნო, რომ ამ შემთხვევაში, ну, როგორც წესია, გამოცხადა ტენდერი. Ну, წამყვანი კომპანიები მონაწილეობდნენ ამ ტენდერში, მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ჩემი სურვილი იყო ნამდვილად, რომ Domus Constructions ქონოდა ამ შემთხვევაში შესაძლებლობა, რომ ჩვენ ობიექტზე შემოსულიყო და აეშენებინა. აქ ერთ ჩართვას გავაკეთებ, როცა საუბრობთ ხოლმე დღეს კორპორაციულ პასუხისგებლობაზე. დომუსი მართლა გამორჩეულია თავისი ხარისხით, თავისი სანდოობით ბაზარზე. ფილიპი პატარა, ყველაფერი იცის და ჩვენ ყველა ვიცით, ვინ რა ხარისხი უჭირავს, რამდენად ვინ რა მნიშვნელობას და საკმაოდ პრობლემურია, კი ბატონო, გეთანხმებით და სწორედ აი ამ მიმართულებას გავუსვით ხაზი და ამიტომ იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ ყოფილიყო ნომერ პირველი სამშენებლო გუნდი, სამშენებლო. სადაც კითხვის ნიშნის ხარისხი არ იქნებოდა, კი ბატონო. კი ბატონო, ბატონო გიორგი, თუ გასაგებია რა ნიშნით შეარჩიეს თქვენი კომპანია, ახლა თქვენ როგორ მოახერხეთ რომ აი ეს მოლოდინები, რომელიც არსებობდა, გაგემართლებინათ 100%-ით, ხო? მით უმეტეს, როდესაც საუბარია ისეთი სლოგანის და ისეთი კონცეფციის პროექტზე, როგორიც არის ისუნთქე, იცხოვრე და ისვენე, ანუ აქ იგულისხმება ყველაფერი ერთად, ხო? პრაქტიკულად ჯანსაღი ეკოლოგიურად სუფთა გარემო. აი რის ხარჯზე მოახერხეთ? მოგესალმებით პირველ რიგში, მიესალმებით თქვენ ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმ სიტყვებისთვის, რაც თქვით დომუსის მიმართ. ჩვენ
bazarze 15 წელია უკვე ოპერირებთ, როგორც სამშენო კომპანია 12 წელია. Ჩვენი ინფრასტრუქტურა, ჩვენი გამოცდილება, ის გუნდი, რომელიც თავდაუზოგავად მუშაობს სხვადასხვა პროექტებზე. Სწორედ ეს იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, დაინტერესება, კიდე ერთი გამოწვევა, იმიტომ რომ 200 მილიონის ინვესტიცია უნდა განახორციელოს კწანის Civil Residence Resort-ის კომპანიამ. Ჩვენ ხედვები ემთხვევა ამ მიმართულებით, რადგანაც ეს არის დაბალგანაშენებული, ევროპული, დასავლური ღირებულების თვითონ კონცეფცია სიმჭიდროვიდან გამომდინარე, რადგანაც არის უზარმაზარი რეკრეაციული სივრცეები, რაც დღეს ნამდვილად დეფიციტი არის ბაზარზე. Ეს ცდილობენ ხოლმე, რომ რაც შეიძლება დიდი შენობა აშენონ და დაზოგონ, ასე ვთქვათ, ხალხი. Ეხა ითიც არის, ეს არის ძალიან კაი მაგალითი მიწის განვითარების რა. Ნიშნავს ძალიან კარგად ჩამოყალიბდა, რომ დეველოპერული, ასე ვთქვათ, მიმართულება, რომელიც მათ აირჩიეს და გაიტანეს, ასე ვთქვათ, და გენერალურ კონტრაქტორად ჩვენ აგვიყვანეს. ამ შემთხვევაში ჩვენი გამოცდილება, მათი, ასე ვთქვათ, ეს პროდუქტი, რომელიც არის შექმნილი და ორიენტირებული არის ცხოვრების განსხვავ უკვე ახალ ცხოვრებასაც. ჩანსახ ცხოვრებაზე, დიახ, ანუ თვითონ ინფრასტრუქტურა, რაც შეიქმნა თავის სპორტული გამოჯასაღებელი სივრცეებით, უზარმაზარი გამწვანებული ლანდშაფტი. ყველა სპორტული სახეობა შედის. სპორტი ფაქტიურად ყველა სპორტული სახეობა შედის. ჩვენი კვადრატურები, აუზები, ფიტნესები, ხო? ანუ ყველა და რამოდენიმე ცალი, არა ერთი. ანუ ადამიანი, როდესაც ამ პროექტს, ასე ვთქვათ, შეიძლება ის არ ყიდულობს უბრალოდ რაღაც სახს. ის ყიდულობს გარემოს, სადაც უნდა იცხოვროს კომფორტულად. ეს არის ყოველ დღე. დიახ, ჩვენი, ასე ვთქვათ, კომპანიის მიმართულება სწორედ ეგ არის, რომ ჩვენ ყიდით გარემოს, სადაც ადამიანმა ჰარმონიულად უნდა იცხოვროს და ეს თანხვედრაში არის და მივესალმებით, რომ ასეთი ტიპის უბანი შეემატება თბილისს და ეს უნდა იყოს ერთ-ერთი პრინციპი კურსორი იმისი, თუ საიდან უნდა განვითარდეს ურბანულად ქალაქი, იმიტომ რომ მოთხოვნა პანდემიის შემდეგ კიდევ უფრო მძაფრად არის, ასე ვთქვათ, დაყენებული, იმიტომ რომ ყველამ კარგად, ასე ვთქვათ, გავითავისეთ და ის ღირებულებები გადაფასებაც მოხდა პრინციპში მოხმარების მხრიდან, რამდენად მნიშვნელოვანი არის ჯანსაღ გარემოში ცხოვრება. ჩვენი სახლი, ჩვენ ციხესიმაგრედ გადაიქცა და გარდა ეკოლოგიური თვალსაზრისა, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ და კიდე ერთი ღირსება თქვენი კომპანიისა ისე, რომ ხეებს არჭრით და პირიქით ხეებს გავთ, და მნიშვნელოვანი ასევე ეკონომიკურ პროცესებზეც, რომელიც ძალიან მიეხმარება. ხა გიორგი მახსენა, რომ 200 მილიონიანი პროექტზე საუბარია. ყველა ეკონომიკური თვალსაზრისით რა მნიშვნელობა აქვს ამ პროექტს, რომ ბძან? Ну, უპირველეს ყოვლისა, დღევანდელ დღეს, დღევანდელი მოცემულობით, სადაც ვართ და რამ მდგომარეობაშიც ვფიქრობთ, რომ უკეთესი გველის და გავიარეთ უკვე ის რაღაცა სანერვიულო პერიოდი 2020 წელი, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის ამ მასშტაბის პროექტის გაგრძელება, კიდევ ერთხელ ხას უსვამ და არა ვთქვათ ეხლა დაწყება. ჩვენ ერთი წამით არ შევჩერებულ ვართ, ჩემი ძალიან პრინციპული მიდგომა იყო, როდესაც პანდემია დადგა ის დღე, რომ გათენდა და ჩვენ გავიღვიძეთ იმ რეალობაში, რაც ვიყავით, კარგად გასულს. უბრალოდ აკაფული. უბრალოდ გავიდი მაგ იმას საკითხს და მოხდა ის, რომ დაგვაფიქრას უყველა. ამ შემთხვევაში გამონაკლისი ჩვენც არ ვიყავით. მე ზუსტად იმ მდგომარეობაში ვიყავი, როგორც ყველა ჩვენთაგანი, თუმცა ძალღონე მოვიკრიპეთ, გადავხედეთ ყველანაირ შესაძლებლობებს. პირველი, რაც მინდა აღნიშნო, აბსოლუტურად ყველა თანამშრომელი შევინარჩუნეთ, ანუ არ მოხდა საერთოდ, რომ ვინმე დაგვეთხოვა ან გაგვეშვა, თუნდაც დაესვენა. ყველა მუშა მდგომარეობაში ვიყავით, სახელფასო ნაწილში საერთოდ არ შეეხო არავის ერთი ლარის კლებაც კი, მეტიც მატებაც მოხდა. Da, აქედან გამომდინარე უკვე დღევანდლამდე, ვინაიდან მოვედით, მოვახციეთ, ნიშნავს იმას, რომ სწორე ვმართეთ, მენეჯმენტი სწორე ვიარეთ. თა ძალიან კმაყოფილები ვარ და გვიხარია. რაც შეეხება ინვესტირებას, ნახეთ, საკმაოდ მასშტაბური ციფრია დამეთანხმებით და საკმაოდ დიდი რესურსი გჭირდება ადამიანურ, ხო, ადამიანების, რომლებიც
ჩაერთვებიან ამ პროცესში. ჩვენ გარდა იმისა, რომ შიდა სტაფი ყავს, რომლებიც თქვათ მუშაობენ ესე აქტიურად და ჩვენი თანამშრომლები თავს არ ზოგავენ იმდენად კვალიფიციურებიან და პროფესიონალები, იმიტომ რომ ამ შედეგის დადებას თავისი ცოდნა ჭირდება, რა თქმა უნდა. Amis garda qvaus sakmaot bevri kontraktorebi kompaniebi romlebits romlebsats tavisi adamianebi qaut dasakmebuli kho tavisive kompaniashi da nu es ari jaçuri ese vtkvat gadabuli reaktsia da am shemtkhovashi kveqnis ekonomikistvis fikrob zalyan mishnolovani ikneba es am proektis a ese kanvitareba gagdzeleba ჩვენი მოსახლეობის დასაქმებისთვის და ამდენი სამუშაო ადგილის შექმნისთვის ფიქრობ. წარმატებები უნდა გისურვოთ ნამდვილად, დანარჩენს უკვე მოვალთ და იქ ვისაუბროთ. უწრფელია, როცა გიწევს საუბარი იმ თემაზე, რომელიც მართლა იცი, რომ ღირებულად გაგრძელდება და ამის თავში ისეთი ადამიანებით გავიდან, რომელთვისაც მნიშვნელოვანია ხარისხი და ეკოლოგია. წარმატებებს გისურვოთ და მადლობა, რომ იყავით ჩვენთან.